ახლა ლელა რაზიკაშვილი ვაჟებ შაველას ფონდის ხელმძღვანელი უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში და მასთან ერთად განვაგრძობ დისკუსიას საზოგადოება ქართულის პრეზენტაციაზე ის იმყოფებოდა სტუმრის სტატუსით ლელა მოგვიყევი თქვენი შთაბეჭდილებები რამდენად არსებობს საჭიროება მსგავსი საზოგადოების დაფუძნების და გაგვიზიარეთ თქვენი შთაბეჭდილებები მოგესალმებით ყველას პირველი საიდანაც მინდა დავიწყო ესა რომ მშვიდობა მსოფლიოს მშვიდობა ისრაელს და მშვიდობა საქართველოს ის რაც ხდება დღეს მსოფლიოში საკმარისი მეტი მიზეზია იმისთვის დავფიქრდეთ რა ძალა აქვს რა მნიშვნელობა აქვს და როგორი სასიცოცხლოდ აუცილებელია და გასაფრთხილებელია მშვიდობა ყველგან და საქართველოსი მადლობა უნდა უთხრათ ღმერთს რომ ჯერჯერობით ჩვენ ღმერთი გვიფარავს თორე არა გვაქვს კინის ქოლგა რასაც უხელ ჩვენ თერმოსოფლიო მოყურეთ მეორე მინდა დღევანდელი დღე მიულოს რომ თელ საქართველოს იმიტომ რომ 14 აპრილი არ არის მხოლოდ ქართული ენის რა თქმა უნდა ქართული ენის დასვის დღე და ეს არის ჩვენი იდენტობის წერტილის და ჩვენი იდენტობის გადარჩენის ეგზისტენციალური საფრთხე იყო საქართველოსთვის მე მინდა ვთქვა რომ იმ დროს მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც თელი საქართველო ფეხზე დადგა ლიდერის გარეშე გახსოვთ ალბათ და მთელი საქართველოს ფეხზე დადგა და გამოვიდა ორგანიზების გარეშე და იყო არანახული და არაჩვეულებრივი ერთიანობა ამ საკითხის გარეშე გარშემო გაერთიანდა არა მხოლოდ საზოგადოებრივი წარმომადგენლები არამედ კომუნისტური ელიტაც ხალხო კომუნისტური ელიტა იდგა და ტარს უკრავდა იმას რომ ქართული ენის სახელმწიფო სტატუსი შენარჩუნებული იქნა და ესეთი ერთიანობა ძალიან იშვიათად არის ხოლმე საქართველოსში და მე ვფიქრობ რომ ეს დღე ამისთვისაც იყო ამის გამოც იყო ძალიან მნიშვნელოვანი ხარ აი როგორ აფასებთ საზოგადოება ქართულის პრიორიტეტებს მიზნებს რაც დასახელდა ეს არის ტრადიციული ღირებულებების შენარჩუნება და სხვა და სხვა დიახ დიახ, მე მინდა ვთქვა ასე, არსებობენ საქართველოსში ყოველთვის ადამიანები, რომლებიც ქმნიდნენ საქართველოს, ქმნიდნენ კულტურას, ქმნიდნენ საქართველოს სულს, ქმნიდნენ საქართველოს მეცნიერებას, ქმნიდნენ საქართველოს გამარჯვებას და ასე შემდეგ. და ეს ადამიანები არიან საერთოდ ქართული სულის, ქართული სხეულის შექმნელი, ყველაფერი ქართულის და პოლიტიკოსების როლი საერთოდ არის იმაში, რომ მათ მიერ შექმნილი საქართველო დაიცვან და განავითარონ და ძალიან ხშირად ხდებოდა ისე, რომ პოლიტიკოსები კი არ იცავდნენ მათ მიერ შექმნილ საქართველოს, ამ ადამიანების მიერ შექმნილ საქართველოს, ხშირად მოუტრიალდებოდნენ და ამ ადამიანებს ქოლავდნენ ხოლმე. ამისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი არის ილია ჭავჭავაძე, რომელმაც შექმნა საქართველოს სხეული ყველა მიმართულებით, შემდეგ მოუბრუნდნენ ილია ჭავჭავაძეს მე დასალების შემდეგ ბოლშევიკები და ეს მეთოდები არ შეცვლა დღესაც ჩვენ ამას ვხედავთ და ჯერ სილისამებით მოკლეს ეს ადამიანი და მერე შემდეგ მოკლეს ჩვენ თვალწინ ვხედავთ უამრავ ადამიანს და ცოტა ახლო წარსულში დავინახეთ როგორ ჩარეცხილებს გააყოლეს ასე თქვა წარსულს ადამიანები რომლებიც ჩვენ თვალწინ ქმნიან საქართველოს ისტორიას წერენ სახელმძღვანელოებს ქმნიან ქართულ კულტურას ქართულ პოლიფონიას და ასე შემდეგ და ეს ადამიანები არიან ჩრდილში. ძალიან ხშირად ჩვენ ვისმენთ სოციალურ ქსელებში, ტელევიზიით უამრავი ადამიანის აზრს და ვაზიარებთ ზოგჯერ ისეთ ადამიანს საერთოდ რო არ ვიცით ვინ არის და რა გაუკეთებია და ამ დროს ეს ხალხი, რომლის აზრი მართლაც კომპეტენტურია და სხვათა შორის რომლის აზრსაც ძალიან ხშირად ვეყრდნობით ხოლმე, ჩვენ ციტირებთ, ჩვენ არა მხოლოდ საზოგადოების წარმომადგენლები, არამედ პოლიტიკოსები პარლამენტანაც ხშირად ისმის და მათ პირადად არ ვეკითხებით აზრს ამა თუ იმ საკითხზე. ამიტომ დღეს მე ვფიქრობ ამ კუთხე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ადამიანების ერთად შეკრება და იმის მცდელობა რომ შეიქმნას რაღაც საზოგადოებრივი პლატფორმა იმისთვის რომ თვითონ ამ ადამიანების აზრი ისმოდეს და როცა რამე გაჭირდება როცა რაიმე მნიშვნელოვანი საკითხი დადგება საზოგადოებაში ამ ხალხს უკითხოთ ხოლმე მათი აზრი მოვისმინოთ თუ მათი ნაშრომი და მათი მეცნიერული შრომა მათი კულტურა მათი მიღწევები მათი გამარჯვებები ასეთი საჭიროა ჩვენი საქართველოსთვის მათი აზრი რატო უნდა იყოს გაუთვალისწინებელი განსაკუთრებით ლელა დღევანდელ დღეს არის ეს პრობლემა, როდესაც თუ კი ვინმე აი მიმდინარე პროცესებს შევეხები, რამე განსხვავებული აზრით გამოთქვა და ეგრეთ წოდებულ მეინსტრიმულ ბაბლს დაუპირისპირდა, ამ შემთხვევაში მიდის თავდასხმა და ზოგადად ის პერფორმანსები, რასაც ბოლო პერიოდში ხედავთ, მათ შორის თეატრის სცენიდან, მათ შორის როდესაც სპორტსმენებს მოუწოდებენ რომ ღიად გამოვიდნენ, ჩაერთონ პოლიტიკურ პროცესებში და აფიქსნონ საკუთარი აზრი, საინტერესოა, როგორია თქვენი შეფასება ამ პროცესზე?
დღეს ხათაშორის მაგ მიმართვაში რაც წაიკითხეს გაჟღერდა სწორედ ის რომ ქართული სტანდარტი არ არის ის რაც ახლა მკვიდრდება ეს არ არის ქართული ეს არ არის ღირსეული და ეს არ არის ადამიანების პატივსაცემი დამოკიდებულება ერთმანეთთან და მიმართვაში იყო ნახსენები ზუსტად ის რომ ჩვენ უნდა გავიხსენოთ ჩვენი კავკასიური ურთიერთობები ჩვენი ტრადიციული ურთიერთობები და უნდა დავამკვიდროთ და გავიხსენოთ ის სტანდარტები როგორც უნდა ვეკონტაქტოთ ერთმანეს თუ მე შენ აზრს არ ვიზიარებ მიუხედავად იმისა რომ არ არის ჩემთვის შენი აზრი საღები მე უნდა მეყოს იმის ღირსება რომ ამ კამათში შენ შეურაცხყოფ არ მოგაყენო და მოგექცე ისე როგორც გამეხარდებოდა როგორც მე ვიკადრები მომექცენ ეს არის ძალიან მარტივი ან ძალიან მარტივი რამ მაგრამ ძალიან ძნელად მისაღწევი ყოფილა და წეხან ვახსენებდი მე 14 აპრილის დღეს 9 აპრილსაც ასე იყო როცა ადამიანები ერთმანეთს სიყვარულით ვეპყრობოდით ასეთ დიდ ბრძოლებში ალბათ იმიტომ იყო ეს სიყვარული ერთმანეთში რომ ჩვენ ვიბრძოდით მაშინ სამშობლოსთვის და ექსტენციალურ საფრთხის წინააღმდეგ და როცა მიდის ბრძოლა ძალაუფლების დასაუფლებ ძალაუფლების ხელს ჩასაგდებად ეთყობა ეს ღირებულებები უკანა პლანზე გადადის ხოლმე ეხლა თქვენ ახსენეთ იქ თეატრალური წარმოდგენები და ასე შემდეგ რაც აღარ დაუბრუნდებით აღარ გავშლილ საზოგადოებაში ყველა ხედავს რა ხდება მე მინდა ერთი რამ გავიხსენო ჩემს ბავშვობაში უსავლეს თეატრში დადგეს ესეთი სპექტაკლი ლურჯის ხენები წითელ ბალახზე და ეს იყო პირველი ანტისაბჭოთა სპექტაკლი. სხვათაშორის მთელმა მიუხედავთ იმისა რომ მაშინ იყო ინფორმაციული ვაკუუმი, მთელი თბილისი იდგა ფეხზე და ყველა ცდილობდა რომ ბილეთი ეყიდა და მეც ბავშვობაში მოვხვდი ამ სპექტაკლზე და დავინახე მაშინ რეჟისორმა თავისი ხელოვნებით, თავისი რეჟისურული ხელოვნებით თქვა ის, რასაც ის ვერ იტყო და არც არავინ მიცემდა ამის უფლებას და რასაც ის ვერ იტყო და სიტყვებით. ადამიანმა რეჟისორი რო ხარ, შენ და გეყოს რეჟისორული შენი ხელოვნება იმის რომ შენი სათქმელი თქვა შენი ნაწარმოებით და არ დაჭირდეს ასე ვთქვათ პოლიტიკური სპიჩი ეს იმ შემთხვევაში როცა ეხლა ამბობენ რომ თეატრი ეს ყოველთვის იყო პოლიტიზირებული სოფოკლედან რავიში ევრიპიდანან მოყოლებული მაგრამ თუ მაშინ იყო ასე მაშინ სხვა ტრიბუნა არ არსებობდა დღეს უამრავი ტრიბუნაა იმისთვის ადამიანმა თქვას თავის გამოთქვას თავისი პოლიტიკური აზრი უარავი პარტიული ტელევიზიები და როცა ადამიანი ხარ რეჟისორი თუ არ ყოფნის იმისი სიმართლე თუნდაც რომ შენი რეჟისორული ნამუშევარი თქვა ეს სიმართლე მაშინ მე ვფიქრობ რომ უნდა ცე პატივი მაყურებელს რომელშიც შეიძლება შენი აზრის გამზიარებელი არ იყოს რომელიც არის გადასახადის გადამხდელი რომელიც გადასახადიდას ის თეატრი ფეხსედგას ის თეატრი ხელფას იღებს ასე შემდეგ და თეატრი არის ყველასი და თვითონ არ უნდა რეჟისორმა დაყო ადამიანები ჩემიანად და სხვისიანად მე ასე ვფიქრობ რომ ეს არის ძალიან არასწორი და ალბათ დიახ მადლობა მართლა საქმელი უნდა ითქვას თეატრის სცენაზე როდესაც თეატრშია მაყურებელი მითუმეტეს. ხელოვნების ენაზე. დიდი მადლობა ლევა რაზიკაშვილი ვაჟებშაულის ფონდის ხელმძღვანელი გვერდთებოდა პირდაპირ ეთერში.